მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. კაცების დრო თავის ტრადიციულ დროს დაბრუნდა თქვენ სამსახურში და მე და ბატონი გურამ შეროზია ვართ დღეს თქვენი მასპინძლები. ძალიან საინტერესო ორი თემით. პირველი თემა ეს ისეთი თავისებური თემა, რომელსაც გურამი წარმოგიდგენთ. მოკლედ თემასაც და სტუმრებსაც აქვე. ჩვენ დღევანდელი თემა გახლავთ ოჯახის დაგეგმვა და კერძოდ ეს მოიცავს ძალიან ბევრ ისეთ სიუჟეტს და ნიუანსს, რომელიც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი და რომელიც აუცილებლად შეამცირებს ძალიან ბევრი სერიოზული პრობლემის რიცხვს და მათ სიმძაფრეს. ოღონდ ამასთან დაკავშირებით უმჯობესია იმ ადამიანებმა ისაუბრონ, ვინც ექსპერტები არიან და ერკვევიან ამ საკითხში ჩვენზე გაცილებით კარგად და წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებს. ესენი გახლავთ ჰერა 21 თუ 21 21 კი ბატონო ასოციაცია პროგრამის კოორდინატორი მაგდა კოსტავა და მაია პარკაული ექიმი რეპროდუქტოლოგი ამავე ორგანიზაციიდან. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ტერმინი აგვიხსენით. ძალიან მარტივად ჟღერს თითქოს, ასე ვთქვათ, გვერდიდან მაყურებლისთვის ოჯახის დაგეგმა. რეალურად რა პროცესებს და რა ნიუანსებს შეიძლება ეს ყველაფერი მოიცავდეს. ვისაგნებოთ იმას შეგიძლიათ მიფას. ვინაიდან ექიმი რეპროდუქტოლოგი არის ზუსტად ოჯახ ექიმი, რომელიც ეხმარება წყვილს ოჯახის დაგეგმვაში. და ზუსტად აქ ხაზს გაუსვავ იმას, რომ ეს არ არის მხოლოდ ქალების ექიმი. ექიმი რეპროდუქტოლოგი არის მამაკაცების ექიმი, რომელიც ასევე როგორც ქალს, ასევე მამაკაცს ეხმარება ოჯახის დაგეგმვაში. აი აქედან გამომდინარე ზუსტად ის, რომ ეს ოჯახის დაგეგმვა არ არის მარტო ერთი ადამიანის საქმე, ანუ ეს არის წყვილის საქმე, წყვილის ჩართულობა და ის ელემენტარული ცოდნა, რაც უნდა იცოდეს ამ წყვილმა და ექიმ რეპროდუქტოლოგთან ერთად უნდა შეარჩიონ. აი ამ წყვილის ჩართულობით უნდა შეირჩეს ის, ასე ვთქვათ, საჭირო მეთოდი, რომელსაც შემდეგ ისინი თავის ოჯახის დაგეგმვისათვის გამოიყენებენ. ან უსაფრთხო სექსისათვის, არა მარტო ოჯახის დაგეგმვისათვის. აქვე რომ დავამატო, ესე რომ ვთქვათ, ზოგადი განმარტება ოჯახის დაგეგმვის, რას მოიცავს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის, ესე რომ ვთქვათ, განმარტებით ოჯახის დაგეგმვა არის სასურველი, დაგეგმილი ოჯახი, სასურველი შვილი, სასურველ დროს. და ოჯახის დაგეგმვის საშუალებები გვაძლევენ, რომ თავიდან ავიცილოთ არასასურველი დაუგეგმავი ორსულობა და დავგეგმოთ ორსულობებს შორის შუალედი, ესე რომ ვთქვათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქალის მომავალი ჯანმრთელობისთვის და შესაბამისად ოჯახის დაგეგმა გვაძლევს ძალიან კარგ შესაძლებლობას იმისთვის, რომ დავგეგმოთ ჩვენ ცხოვრება, ესე რომ ვთქვათ, თანმიმდევრულად ისე, როგორც ჩვენ გვინდა და არ იყოს ძალიან ბევრი გაუთვალისწინებელი ფაქტი ჩვენ ცხოვრებაში, რომელიც შემდეგ უფრო მნიშვნელოვან პრობლემებს აყენებს, მნიშვნელოვანი პრობლემების წინაშე გვაყენებს ჩვენ. შესაბამისად, ეს არის სასურველი ბავშვი, სასურველ დროს. ეს არის ოჯახის დაგეგმვა, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მოკლედ. ძალიან მნიშვნელოვანი თემა, როგორც მე მესახება. თუმცა რაღაცნაირად მოდი ასე ვთქვათ რაღაც ესეთი ქილიკური განწყობა ალბათ საზოგადოებაში მაინც რაღაცნაირად არის. ნუ ჩვენ საზოგადოებას გულისხმობ რამე თუ ესეთი ტერმინია ოჯახის დაგეგმვა. მე წარმოვიდგინე ხე ერთი წამით ვთქვათ 19 საუკუნის ქართველებს რო გადმოახედა და ნუ ისინი ამას აკეთებდნენ ტრადიციული ასე ვთქვათ მეთოდით და არანაირი ასეთი იჭვიც არ იბადებოდა 6-6, 7-7, 8-8 შვილი ყავდათ. არ ჩორდებოდნენ არც და ბევრი ის თანამედროვე პრობლემა არ იყო. თუმცა რასაკვირველია გეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რასაც ბრძანებთ. ეს მოდი ასე ვთქვათ, აი რაღაც სტატისტიკაც ალბათ თავისთავად არსებობს, რომელიც ჩვენი მაყურებლებს უფრო მნიშვნელოვანი იქნება. აი როგორი მომართვიანობა, როგორ არის პროცესი თქვენი დაბეჭდილება. მოდი თქვენ რადგან წინა პერიოდში შეეხეთ და ნახსენეთ რომ 19 საუკუნიდან რომ ხედავდნენ ახლა ჩვენ ამბობთ რომ მათ ყავდათ 6-5 შვილი, მაგრამ მოდი მაშინ შევხედოთ აბორტების რიცხვს რამდენი იყო თითო ქალზე აბორტის რიცხვი, როდესაც კონტრაცეფციის
საშუალებები არ იყო და მათ არ ქონდათ ინფორმაცია ამის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ კონტრაცეფცია და ზოგადად ოჯახის დაგეგმვა კონტრაცეფციის საშუალებით აძლევს იმის შესაძლებლობას ქალს და წყვილს ზოგადად, რომ დაგეგმოს თავისი ოჯახი და თავიდან აირიდოს, თუნდაც არასასრული აბორტი, არასასრული ორსულობა. ამის და მიუხედავად და ეს არ არის მარტო ჩვენი ნათქვამი, სოფლიოში აღიარებული ფაქტია და ერთ-ერთი პრევენციის ყველაზე კარგი შესაძლებლობაა. საზოგადოება არ მიმართავს ამ საშუალებებს ისე, როგორც უნდა მიმართავდეს მას და ძალიან ბევრი სტერეოტიპი და მითი არის ამ საკითხის ირგვლივ და ქალბატონი მაია, როგორც თავისი პრაქტიკული გამოცდილებიდან დამეთანხმება, რომ მომართვიანობა და გამოყენება ჯერ კიდევ პრობლემა დგას, მაგალითად მოვიყვან სტატისტიკას ბოლო კვლევიდან, რომელიც ესე რომ ვთქვათ, ქალთა ჯანმრთელობის კვლევიდან ქვეყნის, მოსახლეობის 2010 წლის მონაცემებით 53% რაღაც მეთოდს იყენებდა ოჯახის დაგეგმვისთვის და უმეტეს შემთხვევაში ეს არის ბუნებრივი მეთოდები, რომლებიც ძალიან არაეფექტურია და ძალიან ხშირად ძალიან დიდ ცდომილებას იძლევა და ამ შემთხვევაში ხშირია ხოლმე აბორტების რიცხვი. რა მეთოდებია და ბუნებრივი, ანუ მაგალითად, ბუნებრივი მეთოდი არის შეწყვეტილი სქესობრივი აქტი, კალენდარული მეთოდი. ანუ როცა კალენდარს უყურებენ, არა, როდესაც იციან, რომელი დღეები არის განაყოფიერებისათვის საშიში. და სხვა შორის აი აქ შევეხები იმას, რომ ზოგადად ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებების ძებნა ჩვენ წელთა აღრიცხვამდეც კი არის მოპოვებული ეს ჩანაწარები, რომ აი მაგალითად იყენებდნენ წვრილ ქვებს აქლემის საშვილოსნოში შექონდათ დღევანდელი სპირალი, ასე ვთქვათ, საშვილოსნოში და საშუალება. ან კიდევ კონდომი, რომელიც ესეთი უწვრილესი და ჯერ კიდევ ცნობილი არის, რომ უთხელესი, ასე ვთქვათ, ტყავებით იყო და ნაწლავით გამოყენებული ესენი და ამ მეთოდებს უძველესი დროიდან მიმართავდნენ და აღნიშნავ იმას, რომ ამ მხრივ ქალი არის ბევრად უფრო კარგად შესწავლილი და დაცული, ვიდრე მამაკაცი. ანუ მამაკაცის, ასე ვთქვათ, ესეთი წყვილის, ასე ვთქვათ, კონტრაცეფციული საშუალებების შექმნაში დიდი როლი მოდის უფრო ქალის კონტრაცეფციულ საშუალებებზე, ვიდრე მამაკაცი. თუმცა მამაკაცებიც არ დაუჩაგრავს მეცნიერებას და იქაც არის. ო, არა, იმედია, რომ ეს რაღაცნაირად, იმიტომ რომ ესეთ სათაური ქვია ჩვენს ток-შოუს, რომ ეს მოგეხსენებათ პირდაპირ განსხვავებული ხას გავსვავ ეს რაღაცას, იმიტომ რომ ჩვენ ხა გვისმენს ალბათ ყველა ასაკობრივი ჯგუფის საზოგადოება, ყველა ასე ვთქვათ, სხვადასხვა განათლების დონის და იმის ხას გავსვავ იმას, რომ ექიმი რეპროდუქტოლოგი ეს არ არის ის ექიმი, რომელიც მხოლოდ იღებს მონაწილეობას, ასე ვთქვათ, კონტრაცეფციული საშუალებების დანერგვაში. არა, კონტრაცეფციული საშუალებები შეიქმნა იმიტომ, რომ ადამიანები გამრავლდნენ კარგად, ყავდეთ ჯანმრთელი შვილები და სასურველი შვილი სასურველ დროს. ქონდეთ შესაძლებლობა თუნდაც თუ ჯანმრთელობა არ უწყობს ხელს იმ მომენტში მამაკაცს ან ქალს, მათ თავი დაიცვან ორსულობისაგან. ანუ ნაყოფის ჩასახვისაგან და შემდეგ როცა მათი ჯანმრთელობა უფრო უკეთეს მდგომარეობაში იქნება, მაშინ ჩაისახოს ეს. ან ჯანმრთელობის მდგომარეობა, ან შეიძლება რაღაც სხვა გეგმები ქონდეს, შეიძლება ეს იყოს სწავლასთან დაკავშირებული გეგმები, კარიერასთან დაკავშირებული გეგმები და ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ადამიანებს ვერ ავუკრძალოთ ოჯახის შექმნას და ერთად ყოფნას, ხო? ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია თუ ორი ადამიანი გადაწყვეტს ერთად ცხოვრებას და ესე რომ ვთქვათ, დაგეგმავს მათ თანაცხოვრებას, მნიშვნელოვანია რომ იყოს ინფორმირებული იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება გარკვეული წესით, გარკვეული საშუალებების გამოყენებით, ესე რომ ვთქვათ, გადაწიონან ორსულობა, გადაავადონ ესე რომ ვთქვათ და მორჩნენ სწავლას და შექმნას სრულფასოვანი ოჯახი, იმიტომ რომ დღეს რეალობაში ვხვდებით ოჯახებს, როდესაც მშობლებს არ აქვთ საკმარისი დრო რომ დაუთმონ შვილებს, ან სწავლობენ, ან უმეტესი ბავშვები იზრდებიან დაუშვათ ბებია და ბაბუასთან, ხო? და შესაბამისად ეს კიდევ უფრო მეტად იმის მაჩვენებელია, რომ რეალურად ადამიანებს პრიორიტეტები ცხოვრებაში იმდენად არ აქვთ კარგად განსაზღვრული და შესაძლებელია ეს ერთ-ერთი მიზეზი ისიც იყოს, რომ არ იყვნენ ინფორმირებული საჭირო დროს ამის შესახებ და აქვე აღნიშნავ თუნდაც ადრეული ქორწინების საკითხს,
ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირად ხვდებით, რომ გოგონები ორსულობის გამო თავს ანებებენ სწავლას და სკოლიდან მოდიან ხოლმე. შესაბამისად, ამ გოგონებს აუცილებლად უნდა გქონდეთ ფიქრობ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არსებობს მსგავსი შესაძლებლობა მათ ცხოვრებაში და რომ რის შესაძლებლობას აძლევს მათ რომ დაგეგმონ თავიანთი მომავალი სწორად საჭირო დროს რომ ესე რომ ვთქვათ მოახდინონ მათი მიზნების რეალიზება. მაგრამ თქვენ ბრძანეთ ახლა რომ რაღაცა ეს თანამედროვე ვითარებაში ეს არის მაინც გნებავთ ბიზნესის, გნებავთ სწავლის, გნებავთ საერთოდ მომავალი გეგმების რაღაც კორელაცია ხდება, ხო? ამ მხრივ თქვენთან კონსულტაციებს და გავდომაიასთან და მაგრამ მე მაინტერესებს რამდენად ეს ცნობადობა არის საზოგადოებაში, იმიტომ რომ ერთია რომ თქვენ ეს იცით, ძალიან კარგი, მეორეა რომ თქვათ გურამმა, მე ნაკლებად ჩავერთვები ახლა ალბათ ამ ოჯახის დაგეგმვაში გამომდინარე ჩემი ასაკობრივი მომენტიდან, იმიტომ რომ მე უკვე დავგეგმე და განვახორციელე და მართალი გითხრათ რაღაცა თქვენ გარეშე მოხდა ეს, ასე დაალაგდა ჩემ ცხოვრებაში. მაპატიეთ რომ ესე მოხდა, მაგრამ აწი თუ რამეს გადავწყვეტ, ეგრევე მოგმართავთ, ეს თავისთავად ცხადია, მაგრამ აი გივი და სხვები, მაგრამ მამაკაცის შვილოსნობის უნარი ქალისაგან განსხვავებით სიცოცხლის ბოლომდე. მაგის იმედი მაქვს და ამიტომ ვარ ძალიან თამამად, რომ თუ რამე გადავწყვიტე, ეგრევე მოვარდები მომენტალურად თქვენთან დავგეგმოთ ერთ თემაა ჩვენ. რაც შეეხება გურამს და გივის, ამათ ეს ყველაფერი წინა აქვს და იმედია რომ შესაბამისად შეკითხვებიც აქვს ბევრი. და შემდეგი შეკითხვა მე რა თქმა უნდა სტატისტიკასაც გადავავლე თვალი და ვნახე რომ ევროპის ქვეყნებთან შედარებით გაცილებით მაღალი გვაქვს აბორტების მაჩვენებელი, რომელიც საზიანოა ქალის ორგანიზმისთვის, არა ის რომ უბრალოდ თავისუფლდება, უბრალოდ თავისუფლებასაც ვერ დავარქვი, იმიტომ რომ ჩემთვის ცოტა ესეთი თემაა სენსიტიური, პლუს ის რომ ადრეული კარგი ვიმეთყობთ ქართულად მგზნობიარე და ის ფაქტებიც რომ ხანდახან ეს არასასურველი ორსულობა ქორწინების მიზეზით შეიძლება გახდეს, ანუ ამას წინ გადავაწყდი ფაქტს, როცა გოგონა დაორსულდა არასრულწლოვანი და მშობლების მხრიდან მოგვარდა პრობლემა იმით, რომ ცოლად შეირთო დამ ორსულებელმა მამაკაცმა არცემდნენ სწორად წარმოთქვა და ამის მიხედვით სტანდარტულად უკვე მათი ცხოვრება შეიცვალა და ანება სწავლას თავი ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი პრობლემის მატარებელი შეიძლება იყოს და რას საიტკენ მივდივარ, რაზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. რა არის ის ძირითადი ფაქტორები და ძირითადი ნიუანსები, რომელიც უნდა იცოდეს ადამიანებმა, იმიტომ რომ ვიცი რომ ცნობადობა არის ძალიან დაბალი ამ კუთხით და განათლების დონე და მინიმუმ სატელევიზიო ეთერი ეს ეთერი რომ გამოვიყენოთ, რომ რაღაცა ნიუანსების შესახებ მაინც ჩავაყენოთ საქმის კურსში. დიახ, ძალიან სასიამოვნო, ასე ვთქვათ, საკითხი წამოჭერით და ძალიან საჭირო. განათლების დონე სამწუხაროდ არ არის ისეთი მაღალი ჩვენთან, როგორც ალბათ დანარჩენ ევროპულ ქვეყნებში, მაგრამ ზუსტად ჩვენი ორგანიზაცია HERA 21 ძალიან ცდილობს, რომ ეს ასე ვთქვათ, ნელ-ნელა როგორღაც საზოგადოებისში ცოტა ასე ვთქვათ, ინფორმაცია და ინფორმატიულობა რომ ცოტა გავზარდოთ. აღსანიშნავია ის, რომ ზუსტად ოჯახის დაგეგმვის დროს აი ის რომ თუნდაც იმ ადამიანს ცოდნოდა რომ არსებობს გადაუდებელი ანუ ემერჯენსი კონტრაცეფცია რომელიც დაუცველი სქესობრივი აქტიდან პირველი 72 საათის განმავლობაში ანუ 3 დღე-ღამის განმავლობაში მან შეიძლება გამოიყენოს ეს მას არ მიიყვანდა არასასურველ ორსულობამდე და შეიძლება ასე ვთქვათ არასასურველ ქორწინებამდეც. აგრეთვე ეს გადაუდებელი კონტრაცეფცია ძალიან კარგად გამოიყენება ძალადობრივი ზემოქმედების ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ამ დროს იყო გამოუვალი სიტუაცია და ხშირად აბორტით მთავრდებოდა. ოჯახის დაგეგმვა მე გამეორდები იმაში, რომ შეიქმნა იმიტომ, რომ შემცირდეს აბორტის რაოდენობა. აბორტი არის ქალის ჯანმრთელობისათვის. მე სხვა სფეროს არ შევეხები აბორტის. მე მხოლოდ როგორც ექიმი რეპროდუქტოლოგი ვისაუბრებ ჯანმრთელობის თვალსაზრისით. აბორტი, რაც როგორიც არ უნდა დავარქვათ მას უსაფრთხო აბორტი, მედიკამენტური აბორტი, მცირე ვადის აბორტი, აბორტი ქალის ჯანმრთელობის თვის არის ძალიან საზიანო. ამიტომ იმისგან რომ იყოს აცილებული არასასურველი ორსულობის
შემდეგ აბორტით შეწყვეტა. აი ამის გამო შეიქმნა სხვა შორის ჰორმონული და ზოგადად კონტრაცეფცია, ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები. ამიტომ კონდომი, ანუ პრეზერვატივი, როგორც ამას საზოგადოებაში ეძახიან, ეს არის სხვადასხვა მეთოდებია კონტრაცეფციის, ეს არის ბარიერული მეთოდი. ანუ ესე ეწოდება სამედიცინო ენაზე. ეს არის კონტრაცეფცია, რომელიც იცავს არა მარტო ასე ვთქვათ არასასურველი ორსულობისგან. ის იცავს წყვილს სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებისაგან, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ადამიანის ჯანმრთელობისათვის და მისი შემდგომი როგორც ქალის, ისე მამაკაცის შვილიერებისათვის ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მის ასე ვთქვათ ჯანმრთელობას. ჰორმონული კონტრაცეფცია, ნუ მე შემიძლია უსასრულოდ ვისაუბრო ჰორმონულ კონტრაცეფციაზე, იმიტომ რომ ჩვენ ჰორმონულ კონტრაცეფციას რეპროდუქტოლოგები ვიყენებთ არა მარტო სახვის საწინააღმდეგოდ. ძალიან ბევრი გინეკოლოგიური, ენდოკრინული პათოლოგიების სამკურნალოდ, ზოგჯერ სულ არ ცხოვრობს სქესობრივი ცხოვრებით, მაგრამ ის სვამს, ასე ვთქვათ, კონტრაცეპტივს, ოღონდ სამკურნალო თვალსაზრისით. აქვე დავამატებ, რომ თქვენ თავიდან თქვით, რომ გადახედეთ სტატისტიკას და საკმაოდ მაღალი არის აბორტების რიცხვი დღეს საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ აი თუ გადავხედავთ ბოლო 10 წლეულის ან ბოლო 50 წლის მონაცემებს, აბორტის რიცხვი ნამდვილად ძალიან შემცირებული არის. ერთ ქალზე, ესე რომ ვთქვათ, ქალზე მონაცემით, მაგრამ ის კვლავ ძალიან მაღალი რჩება სხვა ევროპის განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობაში ინფორმირება და ესე რომ ვთქვათ, ცნობიერება ამ საკითხთან დაკავშირებით კვლავ დაბალია და ამას ჩვენს მოსახლეობასთან მუშაობთ და არაერთი საინფორმაციო საგანმანათლებლო ესე რომ ვთქვათ, შეხვედრა და საქმიანობა ჩაგვიტარებია არაერთ რეგიონში, არაერთ ესე რომ ვთქვათ, სოფელში და ქალაქში და ამას ჩვენ თვითონ ძალიან ფაქტიურად ესე რომ ვთქვათ, ცოცხლად ხვდებით იმას, თუ რა მდგომარეობა ინფორმირების კუთხით, რომ ზოგადად არ ანიჭებენ ამას საკმარის მნიშვნელობას, იმიტომ რომ რეალურად, როდესაც რაღაც გარკვეულ საკითხზე ინფორმაციას არ ფლობ, შესაბამისად ამას მნიშვნელოვნადაც არ აღიქვამ, იმიტომ რომ გააზრებული არ გაქვს რამდენ დადებითი ზეგავლენის მომტანი შეიძლება იყოს შენს ცხოვრებაზე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს, რომ უი მე ამას ესე გავაკეთებდი ან გარკვეულ სხვადასხვა მიმართულებით, მაინც ნუ რეალობის აღქმა არ არის და ანუ ამ საკითხს არ აღიქვამენ, ესე რომ ვთქვა, ძალიან სერიოზულად. თქვენ თავიდან ახსენეთ, რომ ჩვენ გვინდაო ბევრი ბავშვებიო და ყოველთვის ძირითადი, როცა ჩვენ თუნდაც კონტრაცეფციაზე და აბორტზე ვსაუბრობთ, პირველი ესე რომ ვთქვა, რაც მოდის არგუმენტი ეს არის, რომ იცით რა არის ჩვენ დემოგრაფიული პრობლემები გვაქვს, ჩვენ მოსახლეობა და შობადობა გვჭირდება და თქვენ ამის წინააღმდეგი ხართ. პირველი ესე რომ ვთქვა, არგუმენტი ყოველთვის ეს არის ხოლმე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ არგუმენტს არანაირი ესე რომ ვთქვა, საფუძველი არ აქვს, იმიტომ რომ კვლევები და ესე რომ ვთქვა, მტკიცებულებები, რაც არსებობს სოფლიოში და ასევე საქართველოში, ძალიან ნათლად ცხადყავს, მაგალითად 2010 წლის კვლევა იმას, რომ როდესაც გაიზარდა კონტრაცეფციის მოხმარება, მაშინ იყო ყველაზე მაღალი შობადობის მაჩვენებელი და შემცირდა აბორტების რიცხვი. ანუ ჩვენ თუ რაიმე ალტერნატივა არ შევთავაზეთ აბორტის მაგივრად, ესე რომ ვთქვათ, რომელიც არის რადიკალური, რომელიც არის რადიკალური რეალურად, ხო? ანუ ყველა ბავშვი რაც არ უნდა კარგად ვისაუბროთ, ეხლა ყველა ორსულობა ბავშვს არ ვიტყვი, ყველა ორსულობა ვერ იქნება, ანუ რამდენი ესე რომ ვთქვათ, რისკი იმის რომ ორსულობა დადგეს, შეიძლება ყოველივე სექსუალური კონტაქტის დროს იყოს, ხო და ყველა ორსულობა სასურველი ესე რომ ვთქვათ, დაგეგმილი ვერ იქნება. და შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ ვიცოდეთ შესაბამისი გზები, ესე რომ ვთქვათ, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის მოგვარება. გარდა ამისა, გარდა ინფორმაციული ვაკუუმისა, რაც საზოგადოებაში არსებობს და ძირითადად ანუ ყველას ეცინება ხოლმე ზოგადად ამ საკითხზე რომ ვსაუბრობთ, თუმცა მე ანუ როდესაც აწვდი ინფორმაციას ვერ ხვდება
რამდენად მნიშვნელოვანია. უიკი ეხა მაგას რა უფლება უნდა ესე განიხილავენ, ან მაგას რა ცოდნა უნდა. მაგრამ მე რო ეკითხები რეალურად აი ქალბატონი მაია დამეთახო, იმიტომ რომ რეგიონში არის სოფელში ერთად გვიმუშავია, რომ აი რატო დადგა ეს რაღაც, აი როდესაც ცოცხალი ისტორიის მაგალითს განიხილავ მათთან, აუიეს ესე რომ ყოფილიყო, მე ხვდებიან საკრანდად მნიშვნელოვანია ესეთი საკითხები. უკაცრავად ჩაგერთვებით, თქვა თქვენ რომ ბრძანეთ, განათლების მხრივ ან პროპაგანდა ამის ამ მეთოდოლოგიის. როგორ არის ეს აწყობილი, იმიტომ რომ პრინციპში, თქვა ახლა გაქვთ საშუალება ეთერით ისაუბროთ. სხვა დროს, თქვა ვიღაცამ შეიძლება ვიღაცას უთხრას და ეს აი თქვა სასკოლო ან თქვა საუნივერსიტეტო რამე პროგრამებში არსებობს ამის საშუალება თუ თქვენი მხოლოდ თქვენი ინიციატივაზე და თქვენ მოიფიქრებთ და თქვა მიხვალთ ვიღაცასთან აი რაღაცა მეთოდოლოგია როგორია თქვენი ამბის მიტანეს სამწუხაროდ ეს დაუშვათ არ გვაქვს სკოლებში განათლება ამ მიმართულებით არც უნივერსიტეტში არ არის განათლება ხელმისაწვდომი ახალგაზრდებს არ აქვთ ამის შესაძლებლობა ანუ სახელმწიფოს მხრიდან ეს არ არის ხარდაჭერილი და შესაბამისად დამოკიდებული არის სხვადასხვა დონორულ დაფინანსებაზე და სხვადასხვა პროექტებზე ძირითადად ესეთი საინფორმაციო საგანმანათლებლო საქმიანობა ხორციელდება სხვადასხვა საერთაშორისო დონორების დაფინანსებით ესე რომ ვთქვათ რომელიც დღესდღეობით თანდათან მცირდება ის ძირითადად დონორები რომელიც ქვეყანას ყავდა გადის იმიტომ რომ ქვეყანამ სტატუსი შეიცვალა ესე რომ ვთქვათ უკვე განვითარებადი ქვეყნების რიცხვში გადადის და როდესაც ესე რომ ვთქვათ სტატუსი იცვლის ქვეყანა მათ არ აქვთ უფლება რომ დარჩნენ და იმუშაონ რეალურად ძალიან დიდი ფინანსური დანაკლისი იქნება ეს და რომელიც გამოიწვევს იმიტომ რომ დიახ აი 2015 წლამდე მაგალითად გაეროს მოსახლეობის ფონდი და ესე რომ ვთქვათ USAID-ის მიერ იყო მოწოდებული სხვადასხვა კონტრაცეფციული საშუალებები უფასოდ და სოციალური დაუცველ მოსახლეობას, მოწყვლად მოსახლეობას, რომელსაც ფინანსურად არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ კონდეს ხელმისაწვდომობა თავდაცვის საშუალებებზე, მათ ჰქონდათ ამაზე ხელმისაწვდომობა უფასოდ, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით ეს რეალობა გვაქვს, რომ ეს მსგავსი ესე რომ ვთქვათ შესაძლებლობა აღარ არის. თუმცა მიდის საუბარი და ესე რომ ვთქვათ ადვოკატირება იმ საკითხზე, რომ სახელმწიფომ აიღოს ეს საკითხი საკუთარ ესე რომ ვთქვათ მმართველობის ქვეშ და ეს მისი ვალდებულებაა პირად, იმიტომ რომ ეს არ არის ესე რომ ვთქვათ ჩემი ქალბატონი მაიას ან რომელიმე პირადი ადამიანის სული ეს ზოგადად მიღებული ფაქტია, არსებობს ძალიან ბევრი შეთანხმება, საერთაშორისო ძალიან ბევრი კონვენცია, კონფერენცია ამ თემის პოპულარიზაციისადმი მიძღვნილი და ყველა ერთხმად აღიარეს, რომ ეს ძალიან საჭირო, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, რომელსაც აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება, იმიტომ რომ შორს პერსპექტივაში ძალიან ბევრი ესე რომ ვთქვათ გართულების და ბევრი საკითხის პრევენციის შესაძლებლობას იძლევა. კი ბატონო, მაგდა ჩაგერთვებით, ანუ ვახსენეთ ხელმისაწვდომობა ინფორმაციას და რა კი სულ უფრო ცოტა დრო რჩება და გადასმის დასრულებამდე, ამიტომ რომ გაგვესწროთ რომ ისე რომ არ ვთქვათ, მე მაქვს ინფორმაცია რომ თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ უფასო სერვისი, სადაც წყვილს რომელსაც არ აქვს საკმარისი თანხა გამოყოფილი, არ აქვს მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს თუ ვთქვათ მისი დანაზოგი სხვა მიმართულებით უნდა რომ მოიხმაროს, არსებობს რაღაც საშუალებები, სადაც ძალიან მარტივად და სრულიად უსასყიდლოდ შეუძლია ადამიანებს მიიღოს ინფორმაცია. რა საკითხებზე შეუძლიათ რომ მიიღონ ინფორმაცია და ზოგადად რა შეიძლება იყოს თქვათ უფასო სერვისებში რა შედის? ნებისმიერი ინფორმაცია მათ შეუძლიათ მიიღონ HERA 21-ში, რაც შეეხება ოჯახის დაგეგმვას და სქესობრივი გზით გადაბმების. ანუ კონსულტაცია გაიაროს კონკრეტულ ეკეთებთან. გაიაროს კონსულტაცია კვალიფიციურ რეპროდუქტოლოგთან. აგრეთვე მას თუ საჭირო შეიქმნება შეიძლება შეირჩეს წყვილთან ერთად კონტრაცეფციული საშუალებები და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ეს კონტრაცეფციული საშუალებებითაც უზრუნველყოთ ეს წყვილი. ძალიან მნიშვნელოვანია. ჯგუფი რომელიც სასურველია რომ ჩვენთან მოვიდეს და მოგმართოს სერვისზე ეს არის ახალგაზრდები რომლებსაც არ აქვთ იმდენი ფინანსური რესურსი იმიტომ რომ მოგეხსენებათ ოჯახის დაგეგმვა კონტრაცეფცია არ შედის არანაირ არც სადაზღვეო პაკეტში სახელმწიფოს სადაზღვეო პაკეტში და არ არის ესე რომ ვთქვათ უფასო მათთვის როგორც ვიცი ხო დიახ და შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდებისთვის იყოს ხელმისაწვდომობა გარდა ამისა სოციალურად დაუცველი ჯგუფის წარმომადგენლები რომლებიც კრიტიკულად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი სოციალური სხვა პრობლემა აქვს,
რომის და არ აქვთ ესე რომ ვთქვათ შესაძლებლობა ფინანსური იმისა რომ ესე რომ ვთქვათ შეიძინონ ეს საშუალებები და ამიტომ ვცდილობთ რომ მათთვის შევქმნათ ეს მნიშვნელოვანი ესე რომ ვთქვათ ხალხომაია კიდე აი მაგდამ რაც ვზანა ერთი მე როგორც ასე ვთქვათ უბრალო მოგტავმა ასე გავიგე რომ ეს არის თემა დაუშვათ კონტრაცეფციის და კიდევ სხვა მაგრამ რეპროდუქტოლოგი ნიშნავს თუ არა იმას რომ არა ამ გზით მარტო არამედ თქვენი კონსულტაციები ვრცელდებოდეს იმაზეც რასაც ნიშნავს თქვათ პირიქით დაორსულებას რა თქმა უნდა და უფრო ასე ვთქვათ ოჯახის მატებას მაგდამ იცის და ყველა პაციენტმა იცის რომელიც მე მომმართავს რომ მე ჩემი არსით ვარ უშვილობის მკურნალი ექიმი და ოჯახის დაგეგმვას ვიყენებ იმიტომ რომ საქართველოში იყოს ბევრი ჯამრთელი გაჩნდეს ბევრი ჯამრთელი ბავშვი ამ ხრივაც არასოდეს მოსულ წყვილს ყოველთვის უტარებთ ამ მიმართულებითაც კონსულტაციას ვაკვალიანებთ იმიტომ რომ მე ამ ასე ვთქვათ ორგანიზაციის გარდა ვმუშაობ კიდევ სხვა კლინიკებში სადაც ასე ვთქვათ უშვილობის თერაპიასაც ვახორციელებთ და ჩვენ მე ვამისამართებთ ასე ვთქვათ სწორ გზაზე ვაყენებთ იმიტომ რომ ერთია დაგეგმა ოღონდ დაგეგმა იმ ხრივ რომ მატებით და რა თქმა უნდა ოჯახის დაგეგმა ითვალისწინებს მატებასაც და ჯამრთელ მომავალს. მატებას ისე დროს, როცა ეს არის საჭირო, სასურველი და შესაბამისად ვართ მზად. ძალიან კარგი, პოზიტიური. ძალიან ჩვენი ტრადიციული ნაწილში ვასრულებთ. რეპლიკა აქვს ხოლმე გურამს, ამ ოპტიმისტურ ნოტზე ვამთავრებთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საინტერესო სასარგებლო რჩევებისთვის. და როგორც კი, გურამი და მეც თუ რაღაც გადავწყვიტე და ეგრევე მოგმართავთ. ვიგულეთ თქვენს ამსახურს. ახლა ანონს ეჭრას უნდა გავიდეთ და გივიც მზად არის ამ პროცესში შესაძლებლად არ გადართ.